2020 წლის ზაფხულის ოლიმპიადაზე გულშემატკივრებმა შესაძლოა ბერძნულ-რომაული და თავისუფალი სტილით ჭიდაობა ვერ იხილონ. საქართველოს ჭიდაობის ფედერაციამ დღეს სპეციალური მიმართვა შეიმუშავა, რომელსაც საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს გაუგზავნის. მიმართვას 33 ევროპის, მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონი აწერს ხელს. ჭიდაობის ფედერაცია საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრებს საკითხის განხილვისას საქართველოს როგორც სპორტის ამ სახეობაში მდიდარი ტრადიციების მქონე ქვეყნების პოზიციის გათვალისწინებას თხოვს. 22. საქართველოს ჭიდაობის ეროვნული ფედერაცია შეშფოთებულია საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის აღმასრულებელი კომიტეტის განცხადებით, რომლის საფუძველზეც 2020 წლის ზაფხულის ოლიმპიური თამაშებიდან შესაძლებელია ამოღებული იყოს ბერძნულ-რომაული და თავისუფალი ჭიდაობა. მოგმართავთ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრებს საკითხის განხილვისას გაითვალისწინოთ საქართველოს როგორც სპორტის ამ სახეობაში მდიდარი ტრადიციების მქონე ქვეყნის ეროვნული ფედერაციის მოსაზრება და მხარდაჭერა. საქართველოს ჭიდაობის ეროვნული ფედერაცია.